საპატრიარქო პრემია რეგიონებში მოღვაწემო სიტუალური კოლექტივებისთვის ქართული დალობის ფონდი საპატრიარქოში გუშინ დაარსდა. ახალგაზრდა მეცნიერები ახლახან გარდაცვლილი ლოტბარისა და ეთნომუსიკოლოგის დიდი არაყანიძის სახელობის პრემიით დაჯილდოვდებიან. პრემიის ოდენობა 3000 ლარია. ფონდის პრეზენტაციაზე პატრიარქმა განაცხადა, რომ ქართველი ხალხი დახვეწილი დალობით და სიმღერებით გამოირჩევა, ამიტომ ერი ამ საგანძურს უნდა გაუფრთხილდეს. ფონდის საქმიანობაში მნიშვნელოვან ადგილს დაიკავებს ტრადიციული დალობისა და სიმღერის მეცნიერული კვლევის უძველესი ნიმუშების და ჩანაწერების მოძიება, აღდგენა და შესაბამისი აუდიო და ვიდეო ელექტრონული ვერსიების შექმნა. დალობა ღვთაებრივი წარმოშობისა, ზეციური წარმოშობისა და ჩვენ ძალიან ყურადღებით უნდა ვიყოთ ამის მიმართ. ჩვენ სიმღერა და გალობა აკეთილ შობილებს ადამიანის სულს და ახლავს იგი ზეცას.